საბურავის სწორად შერჩევა, მისი მოვლა და დროულად გამოსვლა პირდაპირ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას, საწვავის ეკონომიას და გადაზიდვის პროცესის უწყვეტობას. როგორ შევარჩიოთ სწორად საბურავი? საბურავების შერჩევისას პირველი რასაც ვაკვირდებით, ეს არის ზომი, მაგრამ ეს მხოლოდ პირველი საფეხურია. აუცილებლად გაითვალისწინეთ მარშრუტი, დატვირთვა და სეზონურობა. თუ ხშირად იცვლით ზონებს, პრაქტიკულია ყველა სეზონი საბურავის შერჩევა, რითაც აზომავთ დროს და შეამცირებთ ხარჯებს. ხანგრძლივი მანძილისა და მაღალი დატვირთვისთვის პრაქტიკულია ეულსის და Black Hawk-ის საბურავები, რომლებიც შექმნილია პრემიუმ ხარისხის რეზინით, გამოირჩევა თანაბარი ცვეთით და საწვავის ეკონომიით. როდის შევცვალოთ საბურავი? საბურავების შეცვლის მიზეზი შეიძლება რამოდენიმე იყოს, მათ შორის არის გაცვეთილი პროტექტორი, ნახითქები, ეგრეთ წოდებული ბაბონი და დისბალანსი. ყველა მიზეზი მნიშვნელოვანია და საჭიროებს დროულ შეცვლას. რატომ არის დროულად შეცვლა მნიშვნელოვანი? დაზიანებული საბურავის შეცვლა სასისაწყობოდ მნიშვნელოვანია. ყველამ იცით, რომ საბურავები საწვავს ზოდავს, მაგრამ მხოლოდ მაშინ, როცა წნევა და ბალანსი ნორმაშია. თუ ეს კომპონენტები დარღვეულია, სარგებელი ქრება, ცვეთა იმატებს და ავარიის რისკიც იზრდება. იმისათვის, რომ დროულად და სწორად შეცვალოთ საბურავები, გვეწვიეთ ვაკო მოტორში, სადაც ჩვენი პროფესიონალთა გუნდი გაგიწევთ სრულ მომსახურებას. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ ჩვენთან საბურავის შეცვლა უფასოა და მოქმედებს უსასრულო გარანტია. ვაკო მოტორსი. სატვირთოს აკეთებენ ჩვენთან.